აუჩი. ეს მაიცა! საიდან შემოხვედით? მოი დამანებეთ დავით. სად წაიღეთ კამერა? აა! ბულვარნი რომანია. ცოტა ეგეთი არ გადამიხვიცოდე. აა დღეს შუქი არ არის, მართალია ფულს ვიხდით, მაგრამ რა ვიცი, შუქი არ არის ყოველ შემთხვევაში. მე მგონი არ გადავიხდი ფულს. რომ შუქი პრინციპში მაინც შეიძლება იყოს ან იყო, ან არ იყოს. ეხლა შევდივარ ტუალეტში, შემომყვები? ალო. ძალიან ბევრს მირეკავენ ფანები და პრინციპში რო ვთქვა რომ არ ვარ შეწუხებული, ნაღდად ტყუილი იქნება. შეწუხებული ნამდვილად ვარ და ძალიან ხშირად რატომღაც არის ესეთი მომენტი რომ რეკავენ და მერე აღარ პასუხობენ და კიდებენ ყორმენს. და ეგ რა პონტია, რა კაიფია, ვერ გავიგე ვერანაირად რა. დილად კარგად უნდა ვისაუზმო დილით, იმიტომ რომ ძალიან მერე მთელი დღე მიწევს სირბილი და პრინციპში ჭამას ვერ ვახერხებ და ამიტომ პრინციპში მიყვარს ესეთი სტუდენტობის პერიოდიდან შეჩვეული ვარ და მიყვარს კარგად კვება დილით. გადაღება მაქვს გენაცვალე და ნუ რეკავ რა ამდენ ზედიზედ. აი ვისაც უნდა ნამდვილი ჩაის მომზადება, შეუძლია აი ესეთი ბადე იყიდოს და პრინციპში ან აი ესეთი ჩაიდანი. ან ესეთი ჩაიდანი, რომელშიცაც ისევ ბადე არის და ნამდვილი ნატურალური ჩაი კეთდება. აი ესე იგი ჩაი სხვათა შორის, როდესაც ცივდება თვითონ, აი ეხა ხო ჩაუშვებ მე წყალს დავასხავ, ხო? აი ვასხავ წყალს. ვასხავ წყალს, ხო? აი ეხლა, აი როდესაც 1 2 3 წუთი ესე უნდა იყოს, გაკეთდება ჩაი და მერე ეს უნდა გადაყარო აუცილებლად, იმიტომ რომ ეს პრინციპში არის უკვე მავნე და პრინციპში ჩინელები ამბობენ, რომ ესე იგი გველის შხამის ტოლფასი არის აი ის ჩაი, რომელიც ეს მდგომარეობაში გაცივდება. ამიტომ ამას რა თქმა უნდა ყრი ნაგავში, ეს ცოტა არაეკონომიურია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან სასარგებლოა. ხანდახან ან ჩაწერაზე ხარ, ან ისეთ სიტუაციაში ხარ, რომ ვერ გამოგდის დროზე კვება. აი ძალიან მიყვარს სოფლის კარაქი და ამიტომ ეხლა ვაკეთებ რაღაც გამონაკლისს, იმიტომ რომ კარაქი პრინციპში მავნია. ალო. ალო. ეხლა ნომრის გამოცვლა მინდა სხვათა შორის, აი ჩემ თაყვანისმცემლების და ფანების საყურადღებოდ ნომერს ვცვლი, ისე რომ ძველ ნომერზე შევძლიათ აღარ დარეკონ. მერე ალბათ სახლის ტელეფონს აი იგივე სიტუაცია გაჩნდა, ესე არის მთელი დილა. ალო. აჩიკო არ არის სახლში. აი ესე მიწევს ხოლმე პასუხი რომ აჩიკო არ არის სახლში მე თვითონ, მაგრამ ნუ ვინც არ იცის, ვინც ვერ მცნობს ხმაზე, ხანდახან ვცდილობ ცოტა ხმა შევიცვალო და რომ აჩიკო არ არის სახლში. ხო ხედავ გარაჟზე რამდენი წარწერებია რა. რამდენჯერ წავშალე მაინც მოვლი, მაგრამ მაინც აქვს ეს წარწერები და ვერაფერს ვერ ვშურის.. წავედით. Drink wine with diamonds in the glass by the case, the meaning of expensive taste. You want an inchi, ay, ay. Mocha chocolate. What? Lady, One more time, come on. Привет. რა ხარ რა? ნიჩო. იურა შეიძლება დაგეწვეს რაღაც აქ. ხო, ავიღე თორე. აი აქ ვიტარავ მე ჩემ ტანსაცმელს მე. ეს უნდა იყოს ძალიან მოკლე, იურა, ხო? არა. კი. აი ჩვენ ხო ვთქვით, აი რაღაცა აი ესე უნდა იყოს, აი აქამდე. მე ბატონო. ეს სასცენო კოსტიუმი არის. აი ესე ძალიან კარგი იქნება. მკლავები ჯერ არა გაქვს, ხო, იურა? არა. იცი რა, იურასთან ვიკერავ, მიახლოებით 20 წელია და მე მიმაჩნია, რომ იურაზე კარგი მკერავი თბილისში არ არსებობს. მერე ვინ მოიგო? ჩვენ. ვინ წააგო? ჩვენ მერე რა კაია, ეგეც წაგებაც უნდა იცოდეთ, არა? წაგება ძმები არიან. აბა, წავედით. იცი რა არის, აი თბილისში არის რაღაც საშინელი მოძრაობა რა, აი ხო ნახე ხა რა გააკეთა ამ წუთში. ესე იგი, ძალიან არანაირი წესების დაცვა არ არის რა, საერთოდ არანაირი. ძალიან ყველა არ ღვევს რა, ეხლა მე არ მინდა ვთქვა რომ მე არ ვარ, მეც არ ვღვევ, რა თქმა უნდა, მაგრამ იცი რა მომენტი, არასდროს არ მქონია შემთხვევა, რომ ან წითელზე გავიდე, ან რაღაც ერთი ძალიან დიდი დარღვევა გავაკეთო რა, რაღაც აი პატარა დარღვევას მე მგონი ყველა აკეთებს და ყველგან. და სხვა შორის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ ინსპექციას, იმიტომ რომ ჩემ მანქანას ცნობენ და ამიტომ პრობლემები არა მაქვს რა მაგასთან დაკავშირებით და ძალიან დიდი მადლობელი ვარ საერთოდ რა. ეხლა აქ ჩვენც უნდა დავარღვიოთ, იმიტომ რომ ეს არც ვიცი რომელი რა ქვია ამ ქუჩას, მაგრამ უნდა გავიდეთ ქუთაისის ქუჩით, რომ მოვხვდეთ წქვიტინიძესთან, იმიტომ რომ ავტოსთან მივდივარ ეხლა. ეხლა რაღაც ახალ მოდელს მიკეთებს კიდე. აი ძალიან მომწონს მანქანაში როგორც ვჯდები, ძალიან ხშირად უსმენ აი ამ სიმღერას, ეს არის სხვა შორის ძალიან ცოტა ვიცი მსმენება. თვითონ ავტორი მღერის რუსტამ ორჩივაძე. და ზურაბ მახიაშვილის ფანტასტიკური არანჟირება არის, ფანტასტიკური რა. ამ სიმღერას როცა ვისმენ, მინდა გაფრენ. ჩემი მელოდია ისე ვერ ღერდება წვიმაში. გამარჯობა. შენ რა შეიძლება? რა ვიცი? რა ვიცი რა ვქნა. გამოყვანილი, იმიტომ რომ შენ გამოყვანილი გიხდება ყველა ვარიანტში. აი ავთოსი მომწონს ყველაზე მეტად ესა რომ ესე იგი როგორც რაღაცას ელაპარაკები და უხსნი, აი რო დავუშვათ აი ესეთი ხასიათი, ან ესეთი კონცეფტი, ან რაღაცა და მაშინვე მოსდის მას ის აზრი, რომელიც დავუშვათ აი შენთვის ზუსტად ის მისაღებია და ზუსტად ისეთი აი როგორცაც შენ დავუშვათ ვერც ფიქრობდი, ხო? და ეგ ძალიან მომწონს და ავთო პრინციპში ეს. გავაკეთოთ დიდი მანჟეტები. დავაი, კაია. აი სულ რაღაცა ორი წუთი გავიდა და ნახე ფანტასტიკური მოდელი შექმნა. ავტოგრაფიც აი და. პაკა. წავედით. მალმალე მოგწავდით არ ართო წავედი და დაგირეკავ, ხო? კარგია, კარგია. აზიზა აზიზა უნდა ჩამოსულიყო, მაგრამ სამწუხაროდ მისი კონცერტი არ შედგა. მაგრამ ვალერი მაგალითად ვალერი მოდი ჩამოდის. Live show, live show. სესხები ან დაგვირეკეთ ტელეფონზე 92 16 60. ეს სასტუმრო არის ჩემი მეგობრის. გამარჯობათ. არის რუსა? დიახ. ეს არის ჩემი მეგობრის ოთარ ტატიშვილის, რომელიც კომპოზიტორი არის და მისი მეუღლის. მის მეუღლეს ჰქვია რუსა. აი ფანტასტიკური ქოე აქვს, აი რისთვისაც მომწონს ეს სასტუმრო, აი ეს არის აი ეს ქოე. ო, ახლა მივდივართ. Ази. Да. Пошли сейчас. Поговорим нашу. Ой, слушай, какой красивый номер, а. Это здесь что? Город лучше, чем номер. У нас популярный в Азербайджане. После неоднократной прокрутки песни Арчием по радио 106, она 4 недели держалась на первом месте. И также, с ума сходят. Да, и также с ума сходят по твоей песне. Прокручивалась, в кафетериях, в ресторанах, кругом твоя песня. На телевидении 106. И он также не сползает у нас. Еще с хитовой десятки. Ну вот я уже собираюсь давать, а что я могу еще сделать? Потом у нас есть проект, то, что ты на русском спел, у нас эти песни, они в ходу. Но желательно было, это, конечно, просто подсказка с нашей стороны, если бы, и наше желание, если бы ты еще спел на азербайджанском языке. Вот я сейчас как раз хочу подготовить, чтобы у меня была бы хотя бы одна или две песни на азербайджанском Я просто языке. знаю, как ты работаешь, ты любишь новшества, синтез любишь, поэтому, может быть, ты и придумаешь какой-то синтез. წავედით მაღაზიაში, წავედით ეხლა ჩემთან, სადაც ცოტა ფული უნდა ავიღო, იმიტომ რომ ეხლა მჭირდება დღეს მოძრაობა. ეგ არის ჩემი მაღაზია, ხო იციან რა? მოდი. იცი რა გავკეთე, იმიტომ რომ მინდოდა რაღაცა შემოსავლის წყარო უნდა ქონდეს ყველა ადამიანს, მით უმეტეს ხელოვანს, იმიტომ რომ სიმღერით ჩვენთან არ არსებულია ეს ყველამ იცის, რომ ვაფშე სიმღერის თანხა გეყოს, ესე ვთქვათ, ჩასაცმელად, სამოძრაოდ და ასე შემდეგ. ამიტომ გავკეთე ესეთი მაღაზია, სადაც არის იტალიური დასაცმელი, ეს ჩემი გემოვნებით არის გაკეთებული და პრინციპში ეს არის რაღაცა, აი ბევრს გონია რომ ეს არის რაღაცა ისეთ თანხებთან არის დაკავშირებული, რომლითაც აა შენ მაღაზია თუ გაქვს, ესე იგი შენ დიდი შემოსავალი გაქვს, მაგრამ ეს პრინციპში ესე რა თქმა უნდა არ არის, იმიტომ რომ ეს თანხა არის მხოლოდ იმისთვის სამყოფი, რომ შენ დავუშვათ ელემენტარულად შეგეძლოს კვება, ბენზინი და რა თქმა უნდა ჩაცმა. Live show. აი აი ესე სრულდება ჩემი დღე, ერთი დღე და დღეს ჯოიში კონცერტი მაქვს, სადაც რამდენიმე სიმღერა უნდა შევასრულო და აი ჩვენ მოვედით სწორედ ჯოიში. შევასრულებ სიმღერას, რომელსაც ქვია ვიცეკო დილამდე. დავიღალე ძალიან, მაგრამ მე მგონი მაინც არ დავიღალე. და ცხოვრება გრძელდება, მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელი დღე მაინც დამთავრებულია.